პოლიტიკური სპექტრი ახლა პრაქტიკულად სრული შემადგენლობით შეერთებული შტატების საელჩოშია შეკრებილი წვეულება, რომლითაც დიპლომატიური წარმომადგენლობა ამერიკის დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავს შესაძლოა ქართული პოლიტიკის დღის წესრიგის განსაზღვრელ მიღებად იქცეს. ხანგრძლივი დაპირისპირებისა და კონფლიქტების კასკადის შემდეგ დღეს პირველად ხვდებიან ერთმანეთს საქართველოს პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი, და რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ამავე მიღებაზე იმყოფება ნიკა გვარამიაც, მედია მენეჯერი, რომელიც ქართული ოცნების წინააღმდეგობის მიუხედავად სალომე ზურაბიშვილმა შეიწყალა. Nika დღეს პირველად გამოჩნდა საჯაროდ და თანაც მიღებაზე, სადაც ერთ სივრცეში ამდენი მსუბუქად ვთქვათ ოპონენტია შეკრებილი. ეს შეკრება შეუძლებელია, რომ მათ შორის კონტაქტის ან მინიმუმ ინფორმაციის გაცვლის გარეშე დასრულდეს, მით უმეტეს რომ მიღებაზე იმყოფებიან ქართული ოცნების, ოპოზიციის, სამოქალაქო და მედია ორგანიზაციების ლიდერები და სასულიერო პირები, რომლებიც საქართველოს პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში აქტიურად არიან ჩართული. Ჩვენი ჟურნალისტი თათია წუწუნავა შემოგვიერთდება ახლა თემით პირდაპირ ეთერში და უფრო დეტალურად მომუყვება რა ხდებოდა შეერთებული შტატების საელჩოში მიღებაზე. Ამერიკის საელჩოში დამოუკიდებლობის დღისადმი მიზღვნილი საზეიმო მიღება ყოველწლიურად ძალიან საინტერესოა ჩვენთვის ჟურნალისტებისთვის, დასაკვირვებლად, ვინაიდან ამ ღონისძიებაზე თავს იყრიან ისეთი ადამიანები, ვინც შეიძლება წელი გავიდეს, ისე რომ ერთმანეთს არ გადაეყარონ არსა და ამ მიღებაზე მოდიან მკაცრად და ძალიან მწვავედ დაპირისპირებული მხარეები, პოლიტიკური ოპონენტები და ყოველთვის არის ძალიან საინტერესო ჩვენთვის, გასაშუქებლად წელს განსაკუთრებით საინტერესოა მთავარი არხისთვის, ვინაიდან დღეს ნიკა გვარამია პირველად გამოჩნდა საჯაროდ და ის სწორედ მოვიდა ამერიკის საელჩოში საზეიმო მიღებაზე იმისათვის, რომ მიელოცა ამერიკის ელჩისთვის დღე, რომელიც ამერიკელი ხალხისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ გვახსოვს ამერიკის საელჩოს, ჩვენი ამერიკელი პარტნიორების არაერთი განცხადება ნიკა გვარამიასთან დაკავშირებით, რომ ეს საქმე იყო ძალიან პრობლემური და ყველა თვლიდა მას პოლიტიკურ პატიმრად. შესაბამისად ციხის დატოვების შემდეგ ნიკა დღეს მოვიდა ამერიკის საელჩოში და მის მეუღლესთან ერთად და მიულოცა ამერიკის ელჩს დამოუკიდებლობის დღე. დღევანდელი დღე არის საინტერესო იმ მხრივაც, რომ ამ საზეიმო მიღებაზე იმყოფებიან ამ დრომდე ქართული ოცნების მაღალჩინოსნები, ქვეყნის ლიდერები, პირველი პირები, მათ შორის პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი და პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, რომლებიც ერთმანეთს ასე საჯაროდ ყოველ შემთხვევაში არ შეხვედრიან სწორედ ნიკა გვარამიას შეწყალების შემდეგ, იმ აქტის შემდეგ, რომელიც გამოსცა საქართველოს პრეზიდენტმა და პოლიტიკური პატიმარი ნიკა გვარამია შეიწყალა. ძალიან საინტერესო იყო დღეს ამ მხრივაც დასაკვირვებლად ქვეყნის პირველი პირების ერთმანეთთან კომუნიკაცია, სალომე ზურაბიშვილი და ირაკლი ღარიბაშვილი ფაქტობრივად არ შესულან ერთმანეთთან, არანაირ კომუნიკაციაში, ერთადერთი მცდელობა ჰქონდა ირაკლი ღარიბაშვილს, რომ სალომე ზურაბიშვილისთვის ჩამოერთმია ხელი, ეს იყო და ეს ფაქტობრივად მათ არც მოუსმენიათ ერთმანეთის სიტყვები, რითაც გამოვიდნენ ისინი ამერიკის საელჩოს მიღებაზე და ისე დატოვეს შემდეგ უკვე ეს ტერიტორია, რომ ერთმანეთისთვის საერთოდ ხმაც არ გაუციათ. ასევე ამ შეხვედრაზე დღეს იმყოფებოდნენ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები, საზოგადოების წარმომადგენლები, სამოქალაქო სექტორი, სამოქალაქო აქტივისტები, მოკლედ ყველა, ვინც მაყურებლისთვის არის ცნობილი ტელეეკრანებიდან. დღეს ნამდვილად იყო თავმოყრილი, ისინი იყვნენ თავმოყრილი ამერიკის საელჩოში და დღის ბოლოს უკვე ამერიკის ელჩმა, საქართველოს პრეზიდენტმა და ირაკლი ღარიბაშვილმა მიმართა მათ სიტყვის და ძალიან საინტერესო იყო ამერიკის ელჩის გზავნილები, რომ რუსეთი მუდმივად ცდილობს საქართველოში დესტაბილიზაციის შემოტანას, ჰიბრიდული ომით თუნდაც, რომელსაც ის მუდმივად აწარმოებს და ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია ქართველი ხალხის ბრძოლა, რომელიც ქართველმა ხალხმა დამოუკიდებლობისთვის გაიღო. ეს არის დღე, როდესაც ჩვენ ვზეიმოთ მშვენიერ, მუდმივად განვითარების პროცესში მყოფ დემოკრატიულ სისტემას. ისტორია ასევე ცხადყოფს, რომ დემოკრატია თანდათანობით სუსტდება სამოქალაქო თავისუფლებების გამოფიტვის კანონის უზენაესობის შელახვისა და პოლიტიკური და მედია პლურალიზმის გაქრობით. ისტორია გვაჩვენებს, რომ დემოკრატიული ღირებულებების უარყოფას ავტოკრატიული ძალების სასარგებლოდ არ მოაქვს გრძელვადიანი სტაბილურობა, მას მოაქვს ჩაგვრა, არასტაბილურობა და უსამართლობა. მათ ვინც კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს ამერიკელებისა და ქართველების მიერ დემოკრატიის არჩევანს, ან ვინც უარს აცხადებს საერთო ღირებულებებზე, ვეტყვი, რომ გაიხსენონ ისტორია. გაიხსენეთ, რა მოიმოქმედა რუსეთმა იმისათვის, რომ ძირი გამოეთხარა ქართული ენის, თქვენი რელიგიის, კულტურისა და დამოუკიდებლობისთვის. გაიხსენეთ დეპორტაციები და იძულებითი შრომა. დღეს კი ვხედავთ, თუ რას აკეთებს რუსეთი უკრაინის თვითმყოფადობისა და სუვერენიტეტის გასანადგურებლად. ჩემოსტუმრებო, ჩემო მეგობრებო, ამერიკელი ხალხი მუდამ მზად არის ქართველთა
თანადგომისთვის, როგორც სულხან სავა ამბობდა, ძალა ერთობაშია. God bless America, God bless Საქართველო. დამოუკიდებლობის დღე გილოსა. I want მინდა ყველას ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე მოგილოცოთ. ეს საქართველოსთვისაც მნიშვნელოვანი დღეა, მიუხედავად იმისა, რომ ხანდახან ეს ასე არ ჩანს. ჩვენ ვიცით, გვესმის და ვაფასებთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ჩვენი დამოუკიდებლობიდან 30 წელზე მეტია ჩვენს გვერდით დგას როგორც მეგობარი. თქვენი იმედი უნდა გქონდეს დღეს, როგორც არაზროს, როცა მსოფლიო უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის ამ აგრესიას უმკლავდება. იმედი გვაქვს, რომ რუსული იმპერიალიზმის ეს ახალი მანიფესტაცია ოდესმე წარსულში დარჩება. Magram ახლა აქ არის და ისეთივე აქტიურია. Თქვენი იმედი უნდა გქონდეს რუსულ პროპაგანდასთან დაპირისპირებაში. Მათ მცდელობაში განავითარონ არა ახალი რბილი პოლიტიკა, როდესაც დასავლურ ღირებულებებს თავს ესხმიან, რასაც ხედავთ, რომ აქ ამ ქვეყანაში ვითარდება. United States has persistently defended universal human rights. ამერიკის შეერთებული შტატები შეუპოვრად იცავდა საყოველთაო უფლებებსა და ფუნდამენტურ თავისუფლებებს. მხარს უჭერდა განვითარებასა და პროგრესს. Არცელებდა კანონის უზენაესობას ისტორიის განმავლობაში. ქართველები ამაყიდა თავისუფლების მოყვარე ერია. იგივე ღირებულებებსა და დემოკრატიის პრინციპებს იზიარებენ, რაც ჩვენი მყარი მეგობრობის საფუძველს წარმოადგენს. ამ გამოწვევებით სავსე დროს ჩვენს პარტნიორობასა და ერთიანობას უდიდესი მნიშვნელობა აქვს მშვიდობისა და სტაბილურობის შენარჩუნებისთვის, არამხოლოდ ჩვენს რეგიონში, არამედ გლობალური მასშტაბითაც. საქართველო მყარად დგას ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ისევე როგორც ჩვენს პატივცემულ საერთაშორისო პარტნიორებთან, ვინაიდან კოლექტიურად ვიცავთ ფუნდამენტურ ნორმებსა და ღირებულებებს. ამერიკის საელჩოში საზეიმო მიღება ამ დრომდე გრძელდება, თუმცა ჩვენი მედიის გარეშე უკვე და ამ დროს ხდება ალბათ ყველაზე საინტერესო რამ საელჩოს ტერიტორიაზე, როდესაც დაპირისპირებული მხარეები ერთმანეთში ცვლიან ინფორმაციას, კომუნიკაცია მიმდინარეობს სხვადასხვა სახის, თუმცა ის ჩვენთვის უკვე დახურული სივრცე არის. და ერთი საინტერესო ფაქტი კელი დეგნანისთვის, ეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის ბოლო ღონისძიება საქართველოში ამერიკის ელჩის თანამდებობაზე, ვინაიდან ის უკვე დატოვებს ივლისის ბოლოს საქართველოს და ჩვენ უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებს საქართველოში ახალი ელჩი სექტემბრიდან რობინ დანიგანი ეყოლება.